ადამიანი, რომელმაც დაიკლო და მის სიგამხდრეზე ალაპარაკდა ძალიან ბევრი. მე რაც გავაკეთე, იმას არ ურჩევ არავის. მე ამას ვერ ვიზამ. რითი დაიკლო ლელა წურწუმიამ. ესეთი მაგარი დიეტა გაგიგია. ყველაზე დიდი სიგიჟე. ვაშლის ძმრის ამბავი მოგეხსენებათ. რა გაქვს გაკეთებული? ერთი თვე ვსვავდი კეფირს. დავიკელი 140 კილო. სამი ცნობილი ადამიანის ამომწურავი რჩევები. გახდებით, გეუბნებით, იქნება რა თქმა უნდა ზონის კლება. როდესაც გინდა დაკლება, უნდა იცოდე რითი უნდა ივახშო. ამ დიეტებს და ამ რჩევებს ჩვენ გადაცემის გასვლის შემდეგ დავდებ სოციალურ ქსელში. ჩემი წონა კაი წონა, შენ ძალიან გაგვისუქდი. დალი ჩიტავაძემ რო გამოგვიწყო უზარმაზარი ტორტი. დიამ ერთი კოვზი ჭამა, მაგრამ მე სამაგეროდ ნახევარი ტორტი. მე არ ვიკლებ, ეხლა რაღაცას მატყუებს. ოთხშაბათს საღამო 10 საათზე. რა ქვია, ამის ბოზობა რომანებია და ჩემი ბოზობა ბოზობაა. აი! ის შეგვკვირდა რომ გვეტყვი სიმართლეს და მხოლოდ სიმართლეს.